se ne va, ფოტინე სამარიტელი ქალის. მე ძალიან მიყვარს ეს წმინდანი და შევეხებით, რა თქმა უნდა, ამ თემას. მაგრამ მე მინდა დევანდელი გადაგება სხვანაირად დავიწყო იმ მოვლენის გამო, რაც მოხდა ჩვენს უბანში, ჩვენს ამ დიდებულ ტაძარში. მინდა შევეხმიანო უწმინდესსა და უნედაღესსა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთა, მსხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, ჩვენი მეუფის, დიდის, მამის, ილია მეორეს მობრძანებას ჩვენ ტაძარში. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა, უმნიშვნელოვანესი ძმანო და დანო ამ ტაძრის ჩვენს ცხოვრებაში და სულ ვოცნებობდი, რომ როგორი იქნებოდა ნეტავ საქართველო ოქროს ხანაში მეთქი და აი თქვა თამარი რომ მოდიოდა ამ დიდ გამარჯვებას რომ ქართველები მიაღწევდნენ, როგორი სიხარული იქნებოდა. ვეფხისტყაოსანში ეს ყველაფერი მოცემულია, მაგრამ აი პრაქტიკულად როგორ და მე მგონი აღვისრულა უფალმა და გვანახა რა სიხარული, ნახევარი საათი იყო სულ, მაგრამ რა სიხარული იყო ძმანო და დანო პატრიარქის მობრძანება რა. ესე იგი ხვდებიან მეზობლები, ხვდებიან მრევლის წევრები, აქ მცხოვრებნი, ეკლესიურები, არაეკლესიურები და ყველა მეუბნება, რომ ეს სამი დღეო აი დღე იმ დღით ცხოვრობდა, ცოცხლობდა ძმანო და დანო. იმდენად სასაული იყო და იმდენად სასიხარულო იყო. ესე იგი აი ესეთი დიდი სიხარული რო არის გადმოცემული, როცა ავთანდილი მოდის, ესე იგი მოდის უფროსი, მოდის თითქმის მეფე და ნუ პატრიარქი ხო მეფეა, მით უმეტეს, და აი გადმოცემა რო არის, რომ გაიგებს, რომ მოდის სამხელა სიხარული, აი ესეთ სიხარული ჰქონდა ვაზირმა მცნა, გაეგება, გავეგებეთ, ჩემსა მზია ამოსული, ამას თურმე მახარებდა დღეს ნიშანი სახარული, მიეგება, მივეგებეთ, თაყვანისცა, თაყვანი ვეცი, კადრა, ქება, სრულსა, სრული, ხამს, სტუმარი სასურველი, მასპინძელ, მხიარ. რაღაც აი ესეთი დიდი გაცდა იყო ძმანო და დანო და ნუ როგორ ღელავდი პირადად მე ალბათ მეტყობოდა კიდევაც, მე დღეს ეს სამოსი ყოველ კვირას ვიცვლი ხოლმე, მაგრამ გეტყვით რატომ შევიმოსე ისევ ამით. და როდესაც პატრიარქი მომზანდა, მე შეგპირდით, რომ იმ საიდუმლოს, როცა მომზანდება პატრიარქი, ვითვი მეთქი და რომ მოისმინეთ ალბათ ყველამ ის სიტყვა, რა საოცრება, ზოგს უყვის, კაცო, როგორ ეს დამთხევა არის ხოლმე ეს წინასწარ მეტყველებები, ვეფხისტყაოსანი და რუსთაველი ეს უდიდეს წმინდა კაცი კი არა, თქვენ იცით, ზოგჯერ უბრალო ხალხიდან და პირიდან და უბრალო ადამიანიდან ამოდის წინასწარ მეტყველება. მაგალითად, ვინც თვარეზე პირველმა ფეხი დადგა ასტრონავტმა, ამერიკელმა, იცით ხო, რომ წინასწარ მეტყველება იყო ამის შემთხვევით? თურმე ერთმა მეზობელმა, ვიღაც უნდა ამერიკელმა ქალმა, თქვა რაღაცაზე, რომ 6 წლის იყო მაშინ ის ასტრონავტი, რომ შემდგომში ფეხი ვინც პირველად დადგა თვარეზე. რაღაცაზე უთქვი, ეს არ მოხდება, ეს მაშინ მოხდება, ეს რომ თვარეზე ფეხი დადგამს. და ამ ბიჭმა მართლა თვარეზე ფეხი დადგა. ასე რომ ეს რა საკვირველია ვთქვათ, რომ ვეფხისტყაოსანში ყოფილიყო. ეხლა უკვე ნახევარი ხუმრობით ისე არ გამიგო ძმანო და დანო, ისე ნუ გამიგებ. მე გეტყვით, რომ ჩვენი დაჯილდოება წეწერა ვეფხისტყაოსანში. ეს ხუმრობ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც მივადევნოთ ორი ტაეპის შემდეგ, თუ კუპლეტის შემდეგ, კითხულობთ ესეთ რამეს. კიდობანი გახსნეს, პოვეს, მუნ აბჯარი სამიდან, სამი სამოს, ამას აბჯარი ქვია სულიერ. რასაცა ვით შეიმოსენ, მეომარნი, სამნი ხრმანი. მე მამალაზე ჯაჭვი რომ დაგვეჭირდა ოქროსა, ხრმალი ჯვარი სულიერი, მუსარადი, მამა ლაზარე რომ საბარკული, მათი გვანი, მამა გიორგი დაჯილდოვა საბარკულით. ეს არის საბარკული. ზურმუხტისა
ბუდებითა იყვნეს ვითალუშკუმანი, როგორც წინარდით. Და თქვენსო ამ სამმაო. Მართლა თქვენ ზუსტად ამას ვამბობთ. მე, мама ლაზარი და мама გიორგი მე რესტორანში წავედით, ბატონი ირაკლი ჩვენთან იყო, ვინც აღაშენა ჩვენი ტაძარი და იმხელა სიხარული ყო ამას ვამბობთ და რას ვამბობთ. თქვენს ესე ნიშნად ქვეყოფის ვართო კარგითა ბედითა, ღმერთმა მოფხედა თავითა, ზეგარდმო მონახებითა. მართლაც ასე იყო ძმანო და და. Ну ეს დღეს ისე ვარ, რას ვლაპარაკობ, არ ვიცი ძმანო და და. ისეთი სიხარული, ისეთ სიხარულში ვარ, ძალიან დიდ სიხარულში ვარ და ასევე მინდა არ გამომჩეს წინა გადაგებაზეც მინდოდა გამომჩა დიდი სიხარული და სასიხარულო ამბავი გაცნობოთ, რომ თქვენ იცით, რომ ათონის და თითქმის ქართველებმა დაარსეს და რამდენხანია უკვე ქართული წირო არ არის და ქართველები არ წირავენ ქართულად. და ამაზე ყველა ჩვენთაგანი წუხს უპირველეს ყოვლისა პატრიარქი და სულ ლოცულობდა და პატრიარქის თხოვნა იყო, რომ სურვილი იყო და იცით, თქვენ რომ პატრიარქს ყველა სურვილი უსრულდება, რასაც ლოცულობს, ეს ამაზე ვილაპარაკია და თავადაც ვილაპარაკია პატრიარქს და უთქვია ბევრი სასწაული და ესე იგი პატრიარქი ლოცულობდა, რომ მოსწრებოდა იმას, რომ იქ ათონზე ქართული წირვა ჩატარებულიყო. ერთჯერადად კი არა, არამედ სულ მუდამ, რომ მიეცათ უფლება და აი მოვიდა ეს ასე ამონო სასხარულო ცნობა, რომ ათო არა სიმონას პეტრას მონასტერში გამოიყო ერთი პატარა ტაძარი, გადაეცა ქართველებს კელიები და იქ ქართველი მერები უკვე აღასრულებენ წირვა ლოცვას. უფრო მეტიც, ვატოპედოს მონასტრის წინამძღვარის ლოცვა კურთხებით შენდება ეს ეთხობა, ქართველები აშენებენ უკვე დასასრულს უახლოვდება ტაძარი ამ მონასტრის ეზოში, სადაც ასევე გადაეცემათ ქართველებს და იქაც ჩატარდება ქართულად წირვა ლოცვები ქართველი ბერების მიერ ძმანო და დამ. ჩემი მრევლი ოთარი იყო ათონის თაზე და ჩამოვიდა და ვატობედის მონასტრის წინამძღვარს დაუბარებია ქართველები, ძალიან ბევრი ქართველობა იყო ივერის ღვთისმშობლის ტაძრის სცენების დღეს და რო შეგვიბა გითხრაო, ყველაზე დიდი საუნჯი, ყველაზე დიდი განძი, რაც თქვენ გაგაჩნიათ, ეს არის თქვენი პატრიარქი, ძმანო და და. ადრე მე ვიყავი ათონის თაზე და იქ მაშინ, აი მაქსიმოსი გითხარით, იქ ბერებმა, მე კი არ ვარ ისეთ რიგით ბერებმა, წმინდა ბერებმა, თქვენს იგივე მაქსიმოს მაიმე რო გითხართ ხარმოში რო იძახდა, ესე იგი ამ კაცმა თქვა, რომ სამი სვეტია, რომელზეც დგას სოფლიო ქრისტიანობა, ეს არის იერუსალიმის პატრიარქი დიოდოროსიო, რომელიც გარდაიცვალა, იცით თქვენ, ძალიან შთაბეჭდავი სახის კაცი იყო, ძველი აღთქმის მამამთავარს გავდა, პატრიარქი საქართველოს ილია მეორეო და პატრიარქი სერბეთისო პავლე, ისეც გარდაიცვალა, ძალიან წმინდა კაცი იყო. ეხლა პატრიარქი დარჩა და მას ძალიან აქებენ, აი ეს დიდი წმინდა მამები, ძმანო და დანო, ათონის ესე იგი აბა მამები, აი სტარეცს რო ამობენ, სტარეცები, ესე იგი ძალიან ძალიან აქებენ პატრიარქს და ამობენ, რომ ის ცოცხალი წმინდანია. ეფრემა, როდესაც საქართველოში იყო ჩამოსული, თქვა სამებაში, რომ ვიყავდა პატრიარქი მობზანდა, როგორც ღვთაებრივი ნათელიო ისე შემოვიდაო, ესე დავინახე მეო. ჩვენი უწმინდესის მოსვლა აქაც ნუ რა იყო და რამდენჯერ თქვა, ჩვენ ყოფილვარ სამებაში, ვინახია პატრიარქი და ყოველთვის დიდი სიხარულია, მაგრამ როცა ჩვენ უბანში მობძანდა, რაღაცნაირი ის იყო, რა ვიცი, რა აუწერელიანი სიხარული იყო ძმანო და დანო. და როდესაც მე მას ეს უთხარი, რაც უთხარი, იცით თქვენ, ესე იგი უდიდესმა სიხარულმა დაისადგურა ჩემ გულში, იმიტომ ეს სიტყვები მე ვეძებდი დროს, რომ ოდესმე მეთქვა პატრიარქისთვის და ამაზე კარ დროს სადვიმოვიხი ძმანო და დანო. და როგორ არ თქვა, როგორ
გავახარე ამით. მე აი ეს იყო ჩემთვის, ეს უბრალო სიტყვები არ იყო, თქვა ამ სიტყვებამდე უნდა მიყვიდე, ამ სიტყვებამდე უნდა მოემზადო ეს სიტყვები, ესე უბრალოდ არ ხდება. ამ სიტყვას გაბედაობა ჭირდება, ბევრი რამ ჭირდება, მთელი ფსიქოლოგიური ამბავი იყო და ეს წლები მოდიოდა. და აი მე უთხარის სრულიად დამსახურებულად ზმანო და დანო, სრულიად დამსახურებულად პატრიარქს და მე რა ვიცი დღეს მინდო და ბევრი რამ კიდევ მეტყვა უწმინდესზე, ძალიან ბევრი რამ. თქვენ ხშირად მიდგვია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველაზე დიდი ღვაწლი პატრიარქის ის იყო, რომ მან, თქვენ იცით ქართველები რა მძიმე ხალხი ვართ, საერთოდ ყველა ერი თუ დააგუნე ყველა ესია, მაგრამ ჩვენ მძიმე ხალხი ვართ, მძიმე. არჩილ მეფემ ქაჩთა ქვეყანას გავექეციო, თავის ქვეყანაზე თქვა ზმანო და დანო, უმძიმეს ხალხი ვარ და აი ამ მძიმე ხალხის აი ესეთი მოქცევა, როგორც პატრიარქმა გააკეთა, ეს იყო საოცრები, განსაკუთრებით ინტელიგენციის. თქვენ იცით, უკვე მოწამლული იყო ინტელიგენცია და ინტელიგენცია თუ ეკლესიის გვერდზე არ იდგა, მაშინ ხალხი მათ ბაძავს ხშირად, უმეტესად. ამიტომ ეს ძალიან დიდი ძალაა, თუ ინტელიგენტი ადამიანი არის. ახლა ეკლესიას არაფერი არ ჭირდება, არც მოაკვდება ქრისტეს ეკლესიას არაფერი მათი არ მოსვლით, მაგრამ მე ვამბობ ხალხისთვის მასიურად, აი დღეს სამარიტელი ფოტინეს ხსენება, ჩვენ ხო არ გვინდა რომ მარტო მე ვცხონდე, ჩვენ ხო არ გვინდა ქრისტიანები ხო არ ვართ ესე ეგოისტები, ჩვენ გვინდა რომ ყველა ვცხონდეს, ჩვენ გვინდა რომ მთელი საქართველო ვცხონდეს, ჩვენ გვინდა რომ ეს საგანძური მიიღოს თემა ქართველობა. და უპირველეს ყოვლისა პატრიარქმა, პატრიარქს უნდა ეს და გააკეთა ისე ზმანო და დანო, რომ მთელი აი მთელი დრო მისი ცხოვრების პატრიარქს როგორ ყველასთვის ძვირფასია, ყოველი წუთი პატრიარქისთვის როგორი ძვირფასია, მაგრამ მან შიალია, ზოგჯერ მოდიოდა, მე პირდაპირ ვიტყვი, მოდიოდა ვკაც სახიობი, ვიღაც მოყავდა თავის პირად სტუმრობა, სტუმრები ყავდა თქვა, ვიღაც სახიობ ჩამოიმანდა პატრიარქთან და რამხელა დროს ახარჯვინებდნენ პატრიარქს, რამხელა დროს და ხარჯავდა პატრიარქი, რომ არავინ არ დაეპყოლებინა. და ამან ნაყოფი გამოიღო და ხედავ თქვენ, რომ საქართველოს ინტელიგენცია ზმანო და დანო დგას ეკლესიურები არის, ეკლესიურები. ეს გააკეთა პატრიარქმა და ამიტომ მოხდა ამდენი ხალხის მოსვლაც. აი რა შეძლო პატრიარქი. და ნუ კიდევ უამრავი სხვა რაც პატრიარქს აქვს დამსახურება, ის ჩვენი ნამდვილი სულიერი მამა და რაღაცა ესეთი დრო არის მოსული რაღაცნაირად, რომ როგორც თამარი რო უყარდა მთელ საქართველოს, რაღაც ალბათ იყო ერთი ორი ვისაც არ უყარდა, მაგრამ აი ესეთი სიყვარულია პატრიარქის ჩვენ ქვეყანაში ზმანო და დანო. და ყველა ამბობს, რომ ოღონ დიდხანს იცოცხლოსო, ოღონ ჯანმრთელად იყო, ყოველი ქართველს ეს ამოდის გულიდან და გონებიდან ზმანო და დანო და მართლად დიდხანს იცოცხლოს პატრიარქი. და აი მე პატრიარქმა მითხრა, მე კიდევ ამბობ მაპატიე დღეს რაღაც შეიძლება სისულელები თქვა, რომ მე მითხრა პატრიარქმა აქ ეს სიტყვა რო თქვით, მე შემოკრიავდა პატრიარქი და შევიდა და მამაოს დაუძახეთო, მივედი და უკვე ისე ნერვიულობდი, მელაპარაკობდა, არ მესმოდ არაფერი. ერთადერთი რაც ესე ინსტინქტი თავს უქნევდი და რაც გავიგონე იყო, როგორ მე თავს თვლი მახინჯადა მე და ყოველთვის ესე თვლიდი და პატრიარქი მეუბნება, რომ აიო როგორ გიხდებაო ეს ყველაფერი, შესამოსელიო, ტაძარი, ყველაფერი, ასე მგონიაო, ასე დაიბადე. ხოდა მე გამიხარდა და ყოველთვის ზმანო და დანო თავს თვლიდი მახინჯად, სადაც მუშაობდი ან მივდიოდი, ეს კი იყო კაცო ქალები ამბობდნენ რა ლამაზი თვალები აქვს. ჩავიხედავდი მე სარკეში, არ მომწონდა ჩემი თვალი, რას ამბობ. მე ერთხელ კაცმაც მითხრა, მეგრელმა ხო გითხრა, შენო ისეთი ლამაზი 14 წლის ვიყავი, რა ლამაზი თვალები გაქვს, მეგრელი იქნები შენო. მე ხარი არამეთქი და მაშინ ბებიები გეყოლებოდა, ბებია მართლაც, ერთი ცავახავს და ერთი დიდი ბებიები ჭონია. კი მეთქი, მე ვთქვა და აა ხო გითხარი. კაცმა რომ ვითხრა ცოტა უფრო დავაკვირდი, მაგრამ ვიფიქრე რა თვალები ის თვალი. რადგან პატრიარქმა მითხრა ლამაზი კაცი ხარ, არც იმჯერა რომ ლამაზი კაცი ხარ. შემდგომ თვითონ რა ლამაზია.
პატრიარქის და ამას წინა თქვი ხო ორი ეს უდიდესი კაცინო ერთი წარმართული სამყაროდან ჩვენი პატრიარქი შეხვდა ერთმა ძალიან დელონდა ხო ჯობდა ამ ფლოვანებაშიც ჯობდა ალენდერო ჩვენი პატრიარქი ძმანოდა და მოკლედ ძალიან დიდი სიხარული იყო ძალიან გავიხარ ეს დღე 6 წლის ბავშვები იყვნენ აქ ისინი რო გაიზრდებიან 90 წლის რო იქნებიან ეს დღე მახსოვრებად იმ ბავშვებს და გადასცემენ ძმანო და დანო შვილებს და შვილიშვილებს აი ესეთი დღე გვაჩუქა უფალმა ძმანო და დანო რითაც გახარებული მე ძალიან მიყვარს შევეხმიანო დღევანდელ წმინდანს ძმანო და დანო ფოტინე სამარიტელი ძალიან მიყვარს იმიტომ რომ მის მოქცევამდე როგორ ცხოვრობდა ისეთი ცხოვრება მქონდა მე მას ხუთი ქმარი ყავდა მე ახლა ქმარიანში სპერ მარი ვიყო მარი არა მე პირიქით საპირისრო მიყვარდა გოგონები ხო გითხარით ხოლმე ეს 18 გოგო მიყვარდა ხოლმე ძირითადად ბაღში და პირველ მეორე მესამე კლასში მე ყველაფერი ეს 18-ვე შეცვალა ჩემა ფოფოდიამ და ის 18-ვე ნინოშია და აღმატებულია მათზე ძმანო და და ხო და რაზე ვამბო მე ძალიან გავრჩები სიმონი მიტყვია აი სიმონ გავს ხასიათებით რადგან ერთხელ ეს 5 წლის იყო მიტყვია თქვენთვის ჭირა 5 წლის იყო და სიმონი მეუნება რომ мама შენთან კაცური საქმეა გამიკვირდა ხა გამიხარ ხო და ვაუ გისმე мама მეთქიდა мама შეიძლება ცოლი მოვიყვანო მეუნე мама ჯერ პატარა ხარ კაცო 5 წლის აი 18 წლის რო გახდები მე იმეთქიდა ო 18 წლის ხო არა უშავს უცებ ხა ესეც ჩემგან აქვს ალბათ გაგონ უცებ გაიგებს ის წერი და მეუნება мама შეიძლება სამი გოგო მოვიყვანო არა მე ვთხარი мама ერთი და აი ძმანო და დანო მე აი ესეთი ადამიანი ვიყავი ალბათ როგორც ყველა რა თქმა უნდა მოქცევამდე და გავდი ამ ამიტომ მიყვარს სამარიტელი ფოტინი და მიუხედავად იმისა რომ სამარიტელი ფოტინი არ იყო ეკლესიური ცოდვიან ცხოვრებას ეწეოდა მეც არა ეკლესიური მაგრამ როგორც ფოტინე ძმანო და დანო ოვერთვის მაინც ღვთაებრივზე ფიქრობდა მეც თუ ფიქრობდი ღმერთს და თუ ვინმე იყო და არ არის ღმერთიო ვეკამათებოდი ძალიან ძლიერ ძმანო და დანო მეორეც იმიტომ მიყვარს ჩემ თავს აი ესე იგი მეორე ამიტომ მიყვარს ფოტინე სამარიტელი და მე გაუცხებელი ვარ რომ ამ ქალმა როგორ დაიმსახურა მაცხოვრის მაცხოვართან შეხვედრა ჩვენ ხედავთ სახარებაში ხო არავის არ შეხვდა ესე მაცხოვარი არავის ერთი სინოდრიონის წევრი იყო ეხა უდიდეს თანამდებობის ნიკოდიმოსი მას შეხვდა და თან კაცი იყო ის და ესე იგი აი ესეთი შეხვედრა სხვა რაღაც არ მახსენდება შეიძლება იყოს ერთი ორი მაგრამ ქალს რომ ასეთი გამღირსებოდეს რომ ზის მაცხოვარი მარტო მოვიდა ფოტინა და მაცხოვარი ესაუბრება და დღეს მიაქციე ყურადღება რამხელა სახარება იყო აი ეს დიდი დიალოგი მაცხოვარსა და ფოტინეს შორის ძმანო და დანო რა საოცრება იყო და სულ ფიქრობ აი ამიტომ ძმანო და დანო მას ჰქონდა ესეთი ღირსება მას ჰქონდა მიდრეკილება და სწრაფვა ჭეშმარიტებისა ის ფოტინე თუმცა ცოდვილი იყო თუმცა ამ ცხოვრებისეულადაც ესე ცხოვრობდა არაფერს იკლებდა მაგრამ ხდებოდა რომ ეს ცხოვრება ამოვება და არ იფარგლებოდა ამ ძმანო და დანო უნდოდა გაეგო პარადიუმი ძმანო და დანო ასე რომ აი ამ ღირსების გამო ღირს ყო ღმერთმა შეხვედრა ფოტინესთან ნუ ეს წარმოუდგენი თუმცა ამასაც აგვისურვებს უბრალოდ ჩვენს გვაქვს შეხვედრა მაცხოვარს თუ ჩვენ ნებით ამას დაუშვებთ იმიტომ რომ მაცხოვარი ყველა 7 მილიარდ ადამიანთან დგას გულის კარტა 7 მილიარდ ადამიანს ისწრებს როგორ ჩვენ უყურებ ჩვენს ხელს თითებს და ვიცნობთ ვიცით ეს თითები და რა თქმა უნდა ამაზე უფრო ის 7 მილიარდი ადამიანი უყარს უფას და 7 მილიარდი ადამიანი უნდა რაცხოვოს და ყველასთან მოხდება შეხვედრა თუ ჩვენ შეხვდებით მაგათ თუ ჩვენ ამას მოვინოთ და რასაოცარია დღეს უსმენდით სახარებას აპანაკება სიცხეში ზის მაცხოვარი ოფლი მოსდის და წყალი წურია და შია სადამდე დაიგნაბლა თავი ქვეყნის შემოქმედმა ძმანო და დამ და რა ხვაბო შია და
mogu da čovjeku izvano da da. A i lari, a da me ne hmerti mogu. Da čovjek ide, rahatsas, u elodevit Adamijanska. Adamijanska. Romelic, tu Kriste sa vše udga, zvano da dano, schovel se vams. Zašinen monstruje u nej sa dame. Vi tu me testu, zala ubleva čajh do herši. Ara Kristijana, zvano da dano. A eseti Adamijan. Ama sina, ragavimo nesli. Adre zavac gaprit vitra, ditharit. A i rasadam de midis Adamijan, Kriste zgarši. Arda vas sahile, bor kvepanaši Evropis, da utrijat bahši, turme, amo ih ešpela zgapari, sadac bitse da goboze ipo, hinulis dedopali da mzgavs. Rom, esegi, midis, a i rahira agitacija midis, ro, turme, bavšuma, arunda ico da skesi, da turame ico žogas, da ba titon unda ajči, skesi, da sa ulijena, ta sazis robevs, da i kaurma halkma, i kaurma, taus mohojemli je zmanu dano, antikristijanu zalebis, i kaurma, მეფიარობები პროექტი გაფუჭებული ვისუნდეს რომ ბავში გარკვეულ და იქაურმა შობლებმა თურმე ხმა მოიგეს და ისეთი კანონები მიიღეს რომ უთხრეს რომ თუ თქვენ ამ საქმეში ჩაერევით უფლება შობლების უფლებას ჩამოგართ გესმით საით მიდის საერთოდ ყველა ა აი რა არის ქრისტეს გარეში ადამიანი ხოლოდ ნამდვილი ქრისტიანო ადამიანი არის ლამაზი ძმანო და და თორე ადამიანი სხვანაირად საშინელება მაგრამ მე მინდა გითხრათო ყველაზე მეტად თავს აღარ მოგაბეზე ყველაზე მეტად მე მიყვარს სამარიტელი იმიტომ რომ როგორც კი გაიგო რომ მან მაცხოვარ ვინ ხარ შენო და ვიციტო მესიას ველოდებით მე ვარ მაცხოვარმა უთხრა როგორც კი დააფიქსირა რომ მესია ანუ სხნელი კაცობრიობის დაკრა ფეხი და გაიქცა ქალაქში ხვებს რომ ეხარებინა ხვებისთვის გესმით მამო და დანო არ უნდა ჩავიკეთოთ არასოდეს ვიცნო ჩარჩოში და ვიყოთ ეგოისტები ქართველებს ესე მოვდი აი პოლიტიკაშიც იმიტომ არის რომ მხოლოდ ჩვენი ოჯახის კეთილდღეობას რომელიც მოერგება რომელი თავრობაც იმ თავრობას უჭერთ ხარს აი სადამდე ვარ დასულ ამიტომ ფოტინი არის ესეთ ფოტინე ასეთ ვიწრო ჩარჩოში არ ეთეოდა მას გაუხარდა და ზოგი ხო არის რომ აი თქვათ იგივე სიტყვაზე ვარ პატრიარქთან სიახლოვე უყვარს მოწონს მარტო თვითონ მიდის სხვას არ წაიყვა სიტყვაზე ვარ პატრიარქთან აი ეს როგორი ფოტინე სხვასაც წაიყვა და უნდოდა რომ თვითონ კი არ განეცადა ეს სიხარული სხვებით სამოსულიყო მთელი სუკარი მთელი ქალაქი სადაც ცხოვრობდა ძმანო და დანო და ამიტომ აი ესეთი დიდი ხიჟინით გაიქცა და სუკარელებს თავის ქალაქელებს ახარა რომ მესია ვიპოვეთ ძმანო და დანო და ისეც რა ხალხი იყო ამდენი რელიგიური მთელი ქალაქი გამოეფინა გენესარათელები ხო გახსოვთ გააგდეს ქრისტე ღორებისგან რელიგიური კრამი არ იყო არაფერი ამიტომაა ზოგი ქვეყნები აქ სადაც აღარ არის ქრისტიანობა იმიტომ არ აინტერესებს კრამი არ არის სურ რაღაც მისწრაფება სულიერებისა და სუკარი მთელი ქალაქი გამოვიდა პარალამაზი იქნებოდა ბავშვებიან კაცებიან ქალებიან და აბაო მესია ვნახოთ გამიგეც მანო და ზუსტად პოტინა შტამოვავლები არიან დღეს რომ ღვთაებრივ ცეცხლი რო გადმოდის როგორ მოდიან იქიდან მოყოლებული მოდიან და მოდიან მანო და და რა ყიჟინა 21 საუკუნეშიც კი 21 საუკუნე გამოდი მანო და მე ამით მინდა ზუსტად დავასრულო მე მინდა წაგიკითხოთ ჩვენი მრევლის მანანა კიფიანის მარიამ კიფიანის მრევლი გაზეთის რედაქტორის ვამაყობ რომ ესეთი მრევლი თავს მანო და დანო ის ესკალიცი თქვენ საოცარ წერილებს წერდა საქართველოს ისტორიის ასე ფრაგმენტულად დავით აღმაშენებელზე რა სასწაული წერილი აქვს მე მოვიტან ჩვენ ამ ციგნებს ისე ბროშურებს სასწაულის მანო და როგორ აქვს ახსნილი მეცნიერულა რა დავით აღმაშენებელი რო გააცელა ზოგმა და შემოამდგეს და ზოგს 80% ესე გონია რომ მეჩეთში დადიოდა დავით აღმაშენებელი მუხსიკვიდა და ალახზე ლოცულობდა სიცრუე ეს კარგად არის ამ ბროშურაში დამტკიცებული ნუ ამის შესახებ სხვა დროს და მანანას უბრალოდ მოხდა ისე რომ ი ესეც გამოდინარი ალბათ ფოტინასნაირი სულის მატარებელი ქალია მან მოინდომა რომ
მთელი კორპუსი აი შენებიდან ყველა ახლობლები იქ ყოფილიყო და ნუ ხო იცი ახლა 20 საათულია საათის შენებლობაზე დაიწყებ და მოკლედ დიდი წლები რაღაცნაირად წაერთვა ეგონა რომ მალე აშენებ და აშენა მადლობა შვენიერი საათი სადაც ყველა ერთად არიან შვილები მას 4 შვილი ყავდა და ერთი თეონა იცი თქვენ გარდაიცვალა 4 შვილი გააჩინა გარდაიცვალა უნჭერესი გოგოც იყო გამიგძელდა მაგრამ მე მინდა ეს უნჭერესი თანფოტინას ხსენება უნჭერესი ქალის სიტყვა უნდა წაკიკითხო ძმანო და დანო და მეამაყება რომ მარიამ ჩვენ ბრევია და აი მომისმინეთ ამით დავამთავრებ და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრა ზოგი ამბობს ეს არაბები რომ მოდიანო ჩვენ რატო ვართო ესე არა უემოციოთ ამ დღეებში აღდგომის დღეები გრძელდება ძმანო და დანო როგორ ავარ უემოციოთ ძმანო და დანო აი მე რო დავასრულებ ამ სიტყვას მინდა დიაკვას თხოვო მამა დიაკვას ბენეფიცით განსაკუთრებულ ნიჭის კაცი ეს ხმით რომ ჩვენ ვიგალობოთ ვიმღეროთ ვიგალობოთ ერთი დიდებული სიმღერა საგალობელი ზმანო და დანო რომელიც აკაკი შანიძეს როგორც მე ვიცი ინფორმაციით შეუდგენია რომ ყოფილიყო საქართველოს ჰიმნი მაგრამ იმ დროს ეთქობა ჩაავლეს მიხვდნენ კომუნისტებმა და არ გამოვიდათ აქ ახლა ვერ ახსენებდნენ ღერს მაგრამ აი ესეთი რამ მოიფიქრე ეთქობა ჩვენ კიდეც ვიმღერ ჩვენ მრავალჟამი ერთსო და აქ ზუსტად ეს ქრისტიანობა ჩადებული იმიტომ რომ ქართველები ყოველთვის მრავალჟამი ეს გალობდნენ წირვის შემდეგ და იმ გააზრებით რომ სულ მუდამ ქრისტიანული კუთხით გვევლო ჩვენ მრავალჟამი რა ეს იყო ეს გაგება ეს არის ჩადებულია და აი ჩვენ ვიგალობებ ვიმღერებ ამას იმიტომ რომ იმ დღეს როცა ძალიან გახარებული ვიყავით პატრიარქს მოსვით ჩვენ იმდენ ისეთი დიდი სიხარული ჰქონდა მამა დიაკვას რომ დაიწყო ეს სიმღერა ავყევი და აი ქართულ ყიჟინას მოგასმენებ და სისხლის კივილს მანდ და მანამდე ეს არაბები და დავასრულო მოდია სამარის ღრიდან წმინდა ფოტინას გამომავლო გრძელვი გაცერავენ იერუსალიმის ქუჩებს ხმაურიანი მსვლელობი ბუკითა და ნაღარით დაფითა და წინწილი მოდიან საუკუნების სიღრმიდან წმინდა ფოტინესაგან შეგუიანებულები შემდეგ კი თავად მაცხოვრისაგან ნაკადაგები ყველაზე ჭეშმარიტი ქადაგები მართმადიდებლები დაუტოვა იესო სამარიტელებს ჭეშმარიტი წმენა და ისინიც იმ დღიდან მოყოლებული აღდგომის ყოველ წინა შაბათს როგორც უძვირფასე საუნჯეს ისე ჩაატარებენ იერუსალიმის ქუჩებში ყველასათვის საცნაურა ყველას დასანახად ეს არის უმწვერვალესი ხმაურიან ხმამაღალი ერგულება ჭეშმარიტის საწუნებისა მართმადიდებლობისა ჩვენი რწმენა მართალია ჩვენი რწმენა მართალია ეს შეძახილები იმ დღეს თელ კაცობრიობას გადაუვლის თავზე ჩვენი რწმენა მართალია კაცობრიობა ვერ იტყვის რომ მას ჭეშმარიტება დაუმალეს რომ მაცხოვნებელი რწმენა მას არავინ გაუმხილა რომ იგი ძნელია მოსაცნობი იყო ან რომ იგი მხოლოდ მართმადიდებელმა ქრისტიანებმა მიიტაცეს მარტო თქვენ ცხონდებითო იტყვიან გესლით რატო თქვენ ცხონდები თუ კი იმ სასაუბს რომელიც მთელი მსოფლიოს მართმადიდებლებს ყოველ წელიწად დღისით ძისით საჭირო დროსა და საჭირო საათს ზეციდან ევლინებათ თქვენც დაინახავთ თქვენც იწამებ ჭეშმარიტი რწმენით იცხოვრებ ისინი თუ ხედავენ იმ ღვთაებრივ ნათებებსა და გარდამომავალ ცეცს რატომ თქვენ ვერ ხედავთ რა დასანანია თუ მართლა თქვენზეა ნათქვამი თვალ ასხენ და ვერ ხედვენ ყურასხენ და არა ისმენენ ეს ხომ სამუდამო სიბრმავე და სიყრუე ასე რომ ღმერთს ვერც დაინახავ ვერც მის ხმას გაიგებ და ვერც გახვედი უფალი მცირე სამწოს თავის წმინდა აღდგომის საფლავზე ყოველ წელიწად ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლით ამხნევებს ნუგეშინინო ეუბნება რათა არა შეურგულდეთ გულსა თქვენსა არამედ იწამეთო თელს კაცობრიობას კი თავისკენ მოუხმობს გამოიძიეთ ღმერთი და ცხონდეს სული თქვენიო ანუ გახდით მართმადიდებელი ჭეშმარიტი ქრისტიანები მის სამღერი შეგვიდნათ ყველა მე. ყველა უნდა ვიგალო. ყველა. ეს გაიფიშა. აა, დაჩი. მომიტარე ხოლმე. სამიათა